ამ ვიდეოში გავხსნით CyberCrowd-ზე უამრავ ქეისს და მოდი გეტყვით რა ქეიები იქნება. 36 vote key, 3 ცალი rare key და 10 ცალი epic key. და თუ IP-ით დაინტერესდით, აღწერაში იქნება CyberCrowd-ის IP. და ვიდეოს ბოლოს ისეთ რაღაცას გაიგებთ, ვერც დაიჯერებთ. და მოდი დავიწყოთ. მოდი თავიდან დავიწყოთ vote key-ების გახსნით. პირველი ამომივიდა ეს რაღაც ჩანთა. 16 ეს find რაღაც ბოლი, აი ქარის ბურთები როა და ზომბის სამი სპაუნერი, ეს ძალიან კაია, გავამადგება, ანუ მაგ და ისეაც დავამატებ. აჰა, კიდე ისა, ოპა, ეს რისია? აა, smith board. ეს რა არის? აა, ეს ისაა, ბრონზზე რო უკეთებენ. უფრო ლამაზი რო ჩანს, რაღაც ხაზები და რაღაცეები რო ეტყობა, ალბათ ეგ არის. ხო, მგონი ეგ არის. კაი, მოდი გავაგრძელოთ. 100 000 შარვალი vote. ხო, vote რაღაცა ქვია. და snowball-ი, ეს რაში გამოიყენებენ? ხმალი vote sword-ი კიდე გავხსნათ და 50 coin ამომივიდა, ეხა ამომივიდა ჩანთა ისევ ჩანთა, ეს ჩანთა არაფერში არ მჭირდება, ტყუილად ებლობა. ეხა ისევ 16 ეს ის ამომივიდა vote helmet-ი მშვენიერი, კიდე 100 000, ეხა რა მომივიდა? კაი, ვერ დავინახე. აი ესენი შეიძლება ამომივიდეს. ყველაზე მეტად მინდა coin-ი, ფული და ბრონი მეთქი, ის სპაუნერები. კიდე სპაუნერი, 9 სპაუნერი მაქვს უკვე ზომბის და ეს ძალიან გავამადგება. განახებთ კიდევაც როგორი ბაზა მაქვს ცოტა ხანში, უკვე 48 ის ქარის ბურთულა მაქვს. ასევე ვილიჯერის სამი კვერცხიც მაქვს, 12 სპაუნერი მაქვს უკვე, სტაკზე მეტი ის ქარის ის მაქვს უკვე. ის ქარის ბურთულა თუ რაღაც. ეს რა არის? Crystal PvP ბად. აა, შიგნით ენდერმენის. მოკლედ რაღაც PvP-ისთვის გამოსადეგი ნივთებია. აჰა, და მოდი ყველაფერი მივაყარო და უკვე 2 მილიონამდე მივიდა ფული. ანუ 300 000 გავხსენი აქედან რა. და ეს სამი რისი სპაუნერი, აა, კაი. სკელეტონის სამი სპაუნერი და 12 ზომბი სპაუნერი ამომივიდა, ეს ძალიან გავამადგება. ეს გადავალაგოთ. ეხლა შემდეგი გავხსნათ Epic Key. ესე შეიძლება ამომივიდეს, ყველაზე მეტად მინდა რანკი, იმიტომ რომ საერთოდ არ მაქვს და Heroes რანკი უკეთესია. ვიდრე, ხო, Heroes რანკი მინდა მოკლედ რა. და შანსი საკმაოდ დიდია, 25% არის და ასევე Iron Golem-იც ძალიან და 10 ცალი. Or bottle, netherite block, diamond. აუ, ესე ძალიან გავამადგება, გულებს დავიქრავთავდი, 8 გული მაქვს და მოკლედ კაი რაღაცებია, 1 500 000 coin-ი. ძალიან კაი რაღაცებია, მოდი დავიწყოთ. რა მივიდა? ორი bottle. ოპა, მშვენიერი, ძალიან კაია, ეს მინდოდა. შემდეგი რა არის? კიდე გამივიდა. კიდევ, ოპა! ორი ეს მაქვს უკვე. მშვენიერი. Epic crossbow. მშვენიერი. აა, ეხა, აჰა, ეს epic. აჰა, ამის დაგდების შანსიც 25% ყოფილა, აბა ეხა რა დავაგდე? აუ, ესენი ხელს მიშლიან ძმა. ორი. აჰა, ეს ნაჯახი დამიგდია. ბოლოში უკეთესად განახებთ რეები და როგორ დავაგდე, მაგრამ კარგით. და ხო მეგობრებო, ისე გირჩევთ, რომ როცა გეტყვიან, რომ აი თიმი გინდა და რაღაცა და ბაზის ნახვების, რა ვიცი, გადაგიყვანე, ანუ ბაზას განახებო და წამომყევიო. გირჩევთ არ გადაყვეთ, იმიტომ რომ შემოვედი რა, არ ვიცოდი ჯერ რაღაცა და გავყევი და მომკლეს, ანუ არ დაუჯეროთ. საკმაოდ ბევრი რამე ამიგროვდა ამ დროში უკვე. დაიმონდის ჰელმეტი რაღაცა. ეს აქეთ გადმოვდოთ. დავალაგოთ ცოტა ინვენტარი. იქით გადმოვიტანოთ და ვსო გავაგრძელოთ. აა, რა არის ეს? რა დავაგდე? აა, ეს epic როდი დავაგდე. დავაგდე, epic როდი დავაგდე, ხა დავაგდე. ოპა, ნეზერაიტის. ჰელმეტი. მშვენიერი. ოპა, ბლეიზის 10 სპაუნერი, ესეც ძალიან კაია. მე კი მერჩევინა გოლემის, მაგრამ კაი, ეგეც ნორმალურია. ეხა უკვე გადავედით ძალიან მაგარ rare იმაზე, რა ქვია, ქეიებზე. ოპა, rare pickaxe დავაგდე, ძალიან კაი რგია. ამას ნამდვილად გამოვიყენებ. აცა. აჰა, всё. ეხა მოდი ჩვენ რა ვქნათ, იცი? აი ეს აქ დავიდოთ, რომ უფრო დიდი ინვენტარი მქონდეს, ორი ეს რო დამრჩა. რა დავაგდე? რა დავაგდე აქ? კაი, ვერ შევამჩნიე რა დავაგდე, მაგრამ კაი. აა, მგონი ვილიჯერის კვერცხი დავაგდე. ოპა, ეს რანკი თუ ამომივა ძალიან გამიხარდება და ეს end pack-პეგი თუ pack-პეგი თუ რავი, როგორც ამკლოთ რა. მაგრამ ყველაზე მეტად რანკი გამიხარდება, იმიტომ რომ ელიტ რანკი ერთკვირიანი ძალიან კარგი შეთავაზებაა. და მოდი ბოლო დამრჩა და რა დამივარდება. ოპა, 25 ენდერმენის სპაუნერი. ეს ძალიან მაგარია. მგონი ენდერმენის სპაუნერი საკმაოდ ძვირი ღირს. ძალიან მაგარია. ეს აქ დავაბრუნოთ და მოდი პირველ რიგში ახლა იცი რა გავაკეთოთ? ვა, რას ვაკეთებ? ვნახოთ რამდენი შანსია. აჰა, ყველაზე ბოლო დამიგდე. კაი, შოპში ვნახოთ, მოდი ენდერმენის სპაუნერი რა ღირს? სადაა ენდერმენის სპაუნერი? ენდერმენის სპაუნერი არაა შოპში? ვა, გამიკვირდა, ანუ ძალიან მაგარია. კაი, ენდერმენის სპაუნერი ვაფშე შოპშიც არ ყოფილა. კაი, მშვენიერი 25 სპაუნერი. და მოდი ახლა იცი რა ვქნათ? აუ, ამას რა უნდა? კაი, მოდი გავხსნათ ახლა ჩემი, რატო ისა წავიღე რანკი. აი რანკი. ტიტან კიტი და აჰა. მშვენიერი. Hero რანკი გავხსნათ. და დავჭეროთ. აუ, ნივთები დამივარდა ჯანდაბა. აუ, ამან ამაცალა, იმედია დამიბრუნებს. მივწერე და რავი ვნახოთ თუ მომცემს. კაი, მოიცა, ალბათ ეხა სკეროში ჩამიდებს, ხო? კაი, იმედია, რავი, ჩამიდებს და არ ამახიობს. აჰა, იმიტომ რომ აქ იციან ხოლმე ეგეთ რაღაცეები და აუ, მშვენიერი დამიბრუნა ჩემი ნივთებიც. ჯიგარი, მაგრამ ყველაფერი მე მგონი არ ჩაუდია, რა ვიცი. თუ ყველაფერი მომცა, მით უკეთესი. ბიჭო, რა ამას რაღაც რა უნდა? წამოდიო მე ეძახი, მეუბნება. ეს ჩავდოთ და აუ რა დავტოვო, აი ეს არ მჭირდება. და კაი, ესე ესე რა. მოდით ეხა ჰომში გადავიდეთ და ჩემ ბაზას დაგათვალიერებინებთ. აი ხუთ წვიმში გადავალ. აჰა. თო გადავედით და ასეთია ჩემი ბაზა. უკეთესად დაგათვალიერებინებთ. მოდი მაგამდე ნივთებს ჩავალაგებ ყველაფერი, რაც აქ მოვიპოვე. ეს ჩავყაროთ და მერე გადავალაგებ. ეს. კიდე ხო არა, ის ბრონზსაც ჩავდებ და ხო. გადავალაგებ და დაგიბრუნდებით. გადავალაგე. ეხა ამ რაღაცებს ავიღებ და აცა, მოდი ავიღოთ სპაუნერები და დავალაგებ და თან განვახებ ჩემ სპაუნერების ადგილსაც. მოდი, ეს დავალაგოთ, და წავიდეთ და აი ეს არის აქ მაქვს სპაუნერები დადგმული. მოდი დავიწყოთ ზომბის სპაუნერით, მაც აი აქ მიდეს ხო ზომბი? არა, არა, მაც აქ რკინის გოლემი და აი აქ. აქ უკვე 18, 20, 25 ზომბის სპაუნერი მაქვს ამ დროში უკვე ძალიან ბევრია საკმაოდ და აქ დავდოთ მოდი სკელეტონის სპაუნერი და ბლეიზის და ენდერმენის დარჩა. 10 ცალი ბლეიზის სპაუნერიც ასე დავდოთ და 25 ენდერმენის, რომელიც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ რა ვიცი,. მე არ მინახია ჯერ რა. და საკმაოდ იშვიათი ყოფილა ამის დაგდება, მგონი რა ვიცი. მოდი ავიღოთ ლეველები, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ლეველზე ვარ და 66 ლეველზე ვარ, მათცა მოდი აქეთაც ავიღოთ. და აჰა, კაი, 66 ლეველზე ვარ, 66 ლეველზე ვარ. ეხლა მოდი დაგათვალიერებინებთ ჩემ ბაზას, აქ მიდევს რაღაც ნივთები. ტრაიდენტი რაღაცა, აქ ბევრი რკინის ნივთი მაქვს. ეს ძალიან მაგარი ტრაიდენტია. და აქ კივრები, აქ ენჩანტ რუმი, აქეთკენ უკვე რაღაც ნივთებს ვნახავ ხოლმე. აქ ულიმიტო წყალი, აქ რაღაც ლოგინი, ender chest-ი. აქ სპაუნერები, რომელიც უკვე განახეთ, ეხლა წავიდეთ აი აქეთკენ. აქეთკენ აქ ვილიჯერების ფერმა, ანუ მრავლდებიან თვითონ და აი აქეთკენ ესე დღეს გავაკეთე ეს და ძალიან კარგად მუშაობს. რაც შეეხება ამ sugar cane-ის ფერმას, ძალიან ნელა მუშაობს და რავი, საშინელებაა მოკლედ რა. და ეს უკვე არის კენკრის ფერმა, რომელიც ძალიან მაგრა მუშაობს. საკმაოდ 1-2 საათიც არ დამჭირდა ამის ასაშენებლად. არა, რა ამბავი 2 საათი, 1 საათში ავაშენე. უბრალოდ ნივთები მქონდეს მოსატანი ბევრი და მაგიტო დრო გაიწელა. მაგრამ ძალიან მაგრა მუშაობს ეს, მაღლა ჩადებთ იმას რა ქვია, ძვლის ფხვნილს და ჩარტოვთ და ძალიან ბევრ იმას გაძლევთ. ეხლა აი ეს ნივთები რაც შეეხება, ძალიან მაგარი ნივთები დავაგდე დღეს და თუ გინდათ რომ მეტი ასეთი ვიდეო გადავიღო, დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. რითაც მოტივაციას მომცემთ. აქ ხმლები ჩავალაგოთ და ესე. აქ golden ისა. მოდი იცი რა ვქნათ? ეს არის ეპიკი მთლიანი ის მაქვს რა ქვია wood ბრონი და ჩემი ტიტან ბრონი და მე მგონი იმ ტიპს იმის მოცემა დავიწყებ ფეხსაცმელის და შარუალის, რომელიც დამივარდა. ეპიკ ჰელმეტი თუ მგონი ეპიკ ჰელმეტი ჯობია ბევრად. მაგრამ მაგას მერე ვნახოთ რა. აქ მოდი ახლა ჩვენ იცი რა ავიღოთ? ეს rare pickaxe და epic ნაჯახი. ასევე მოდი ჩვენ ავიღოთ ეს ტრაიდენტი და ეს სად არის ის კაცო? ეს ორ ეს თუ ეს ეს თუ ეს ეს თუ ეს. კაი, მოდი ორივე ავიღოთ და აქედან რომელიმეს გავყიდი რა. მოდი ჯერ შოპში გადავიდეთ, და ხალხს რა ფასები უდევს ეს ჩემი fake heart-ი ავიღოთ. როცა არა, ასე არა. აი ესე უნდა ავიღოთ. ისო. ეხა მოდი რა უდევთ ხალხს საერთოდ ამ იმაზე? აი კრისტალ PvP ბადლზე რა უდევთ? 10, ეს 10 მილიონი, 7 მილიონი. კარგი, მე მაშინ დავადებ სადღაც უფრო დაბალ ფასს, რომ ჩემი იყიდონ. 6 მილიონ ნახევარს დავადებ რა ეს. ხო, წესით იყიდიან, რა ვიცი, სადაც 10 მილიონად და 7 მილიონად უდევს, ჩემსაც 6 მილიონ ნახევრად იყიდიან. თუ ვინმეს უფრო იაფად არ უდევს. აჰა, მშვენიერი, ეს აქ დავალაგოთ. და ეს ორი ბადლი. აი ეს ძალიან მაგარი ნივთია, იმის გულებს დაქრავთვა შეგიძლია ამ იმით. ამის დახმარებით. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ხო, რამდენად შეაფასებდით ჩემ ბაზას, 10 ბალიანი სისტემით ეგეც დამიწერეთ თუ ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, აბა ჰეთ და აბა ჰოთ.